მოგესალმები, დღეს ხუთშაბათია 4 საათი და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე ვარ. საკმაოდ ხშირია საქართველოში ენდოკრინოლოგიური დარღვევები, ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად შეიმჩნევა როგორც ჩიყვის, ასევე შაქრიანი დიაბეტის გამოვლენის სიხშირის ზრდა. გამომდინარე იქიდან, რომ ენდოკრინული სისტემის დაავადებები საკმაოდ ვრცელია, დღეს შევარჩიეთ ერთ-ერთი თემა და ეს შეეხება ფარისებრი ჯირკვალსა და მის დაავადებებს. ამ თემაზე სასაუბროთ ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი დაუპატიჟეს სტუმარ. თამარ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწანდი ჩვენთან სტუდიაში და ჩვენ საინტერესო კითხვებს უნდა გასცე პასუხი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ, რა თქმა უნდა, მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს მსმენელებს, მაყურებელს. თამარ, ზოგადად რა შეგიძლია რომ გითხრათ, რა არის ფარისებრი ჯირკვალი და რა ფუნქცია აკისრია მას ადამიანის ორგანიზმში? დიახ, ფარისებრი ჯირკვალი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ზომის ენდოკრინული ჯირკვალი. იგი მდებარეობს კისრის წინა ზედაპირზე, რომელიც გამოყოფს იოდის შემცველ ჰორმონებს. თვითონ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას არეგულირებს ცენტრალური ენდოკრინული ჯირკვალი ჰიპოფიზი, რომელიც თავის ტვინში მდებარეობს. ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებიდან ყველაზე ხშირად რა პრობლემას ხვდებით და რა ჩივილებს უნდა მიაქციოს პაციენტმა განსაკუთრებული ყურადღება? დიახ, ზოგადად ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები დღეს საქართველოში ძალიან ხშირია. არც თუ იშვიათად არის იგივე პრობლემები სამცხე-ჯავახეთშიც, საკმაოდ ხშირად ხვდებით ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებს. გამოყოფდი პირველად ჰიპოთირეოზს, რომელიც საკმაოდ ხშირი პრობლემა არის. პირველადი ჰიპოთირეოზი, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. ამ დაავადების დროს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები გამოიყოფა შედარებით ნაკლები რაოდენობით, დაქვეითებული რაოდენობით. ფარისებრი ჯირკვალი გამოყოფს იოდის შემცველ ჰორმონებს, თიროქსინი და ტრიიოდთირონინი, რომელიც ამ დაავადების დროს გამოიყოფა შედარებით მცირე რაოდენობით, ანუ ჯირკვლის ფუნქცია არის დაქვეითებული. და ამ დაავადებისთვის დამახასიათებელია საკმაოდ მრავალფეროვანი ჩივილები. ზოგადად ჰიპოთირეოზის დროს ქვეითდება ნივთიერებათა ცვლა, ანუ მეტაბოლიზმი. ჩივილები საკმაოდ ვრცელია, შეიძლება გამოვლინდეს საერთო სისუსტით, ადვილად დაღლით, დღის განმავლობაში ძილიანობით, შეიძლება იყოს კანის სიმშრალეთ მისცვენა, ფრჩხილების მტრევადობა, ცვლილებები არის ხოლმე გულ-სისხლძარღვთა სისტემის მხრივაც, პულსის შენელება, ანუ ბრადიკარდია ჰიპოთირეოზისთვის დამახასიათებელი, ასევე იცვლება არტერიული წნევის ციფრებიც, მცირდება პულსური წნევა, ანუ ვთქვათ, თუ პაციენტი ატარებს ნორმაში წნევას 160-ზე, ჰიპოთირეოზის დროს უფრო ახლოვდება არტერიული სისტოლური და დიასტოლური წნევის ციფრები, ანუ 160-ის ნაცვლად უფრო ახლოვდება და 180-ზე პირობითად, რო ვთქვათ, სპეციფიურია ჰიპოთირეოზისთვის არტერიული წნევის ასეთი ცვლილება. ნივთიერებათა ცვლის შენელებასთან ერთად ასევე აღინიშნება კუჭნაწლავის სისტემის მოქმედების შეფერხება, რაც ვლინდება ხოლმე ყაბზობით, შეკრულობით, შებერილობით, იმატებს სისხლში ქოლესტეროლის დონე, ასევე პროთრომბინის დონე, წონის მატების ძალიან ხშირი მიზეზიც არის ხოლმე ჰიპოთირეოზი, წონის მატების ჩვეულებრივი კვების ფონზე. ანუ ეს არ ხდება გაძლიერებული მადის შემთხვევაში. ასევე ხშირად არის, რომ მიმართავენ გარკვეულ დიეტას, ცდილობენ წონაში დაკლებას, მაგრამ არ ხდება წონაში დაკლება, გაძნელებულია, რისი მიზეზიც არც თუ იშვიათად არის ხოლმე პირველადი ჰიპოთირეოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება. ქალბატონებში ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ სპონტანური აბორტები, უნაყოფობის მიზეზიც ძალიან ხშირად არის ჰიპოთირეოზი, რაც საჭიროებს, რა თქმა უნდა, დროულ მკურნალობას. ემოციურ ფონზეც მოქმედებს, ძალიან ხშირად ჩივილები არის ხოლმე ემოციური ლაბილობა, გაღიზიანებადობა, იმიტომ რომ ჰიპოთირეოზის დროს გვაქვს ემოციური სფეროს ცვლილებები. კეთ ძალიან ხშირად ნევროლოგები გვირჩევენ ხოლმე, რომ გამოურიცხოთ ნევროზის დროს. ხშირ შემთხვევაში არის რეკომენდაცია, რომ გამოიკვლიოს პაციენტმა ფარისებრი ჯირკვალი. როგორ უნდა უმკურნალოთ? ჰიპოთირეოზის მკურნალობა ხდება ძალიან მარტივად. დაავადების მექანიზმი არის ჰორმონის გამოყოფის შემცირება, ანუ დაქვეითებულია იოდის შემცველი ჰორმონი. შესაბამისად, მკურნალობა გულისხმობს ამ ჰორმონის შევსებას. მედიკამენტის სახით, ტაბლეტის სახით ენიშნება პაციენტს თიროქსინის პრეპარატები, რომელიც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დანიშნული სწორად, შესაბამისი დოზით და იღებდეს პაციენტი ექიმის რეკომენდაციის
მიხედვით. მკურნალობა ძალიან მარტივი არის, საჭიროებს რეგულარულად გამოკვლევების ჩატარებას, ანალიზების ჩატარებას და შესაბამის მკურნალობას. ხანგრძლივობა მკურნალობა უფრო ხშირად არის ხოლმე, უხშირესად ხანგრძლივი არის. იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება, ჰიპოთიროზი უფრო ხშირად ქრონიკული პრობლემაა, ამას ხშირად თან ახლავს ხოლმე მაღალი ანტისხეულების დონე ფარისებრი ჯირკვლის მიმართ, ანტიტპო, ანტიტიჯი, რომელიც განაპირობებს ფარისებრი ჯირკვლის ქრონიკულ პრობლემას და შესაბამისად თიროქსინით მკურნალობა ჭირდება უფრო ხანგრძლივად. თუმცა ეს არ ხდება ყველა შემთხვევაში. არის შემთხვევები, როდესაც დინამიკაში მკურნალობის ფონზე გვაქვს საშუალება, რომ პრეპარატის დოზა შევამციროთ და მოხსნათ კიდევაც. ხშირად პაციენტები ეჭვის თვალით უყურებენ ხოლმე, ასე თქვას, აშინებთ ჰორმონის მიღება წონაში მატების გამო. ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ რომ ურჩიოთ მათ? კი, ძალიან ხშირად არის ეს პრობლემა, ხშირად მოდის პაციენტი და რატომღაც შეშფოთებულია თიროქსინის ხსენებაზე ჰორმონის დანიშვნის დროს. ძალიან ხშირად აქვთ ხოლმე გარკვეულწილად შეშფოთება და აქვთ შიში, რომ წონაში ხომ არ მომამატებს, ხომ არ გამოიწვევს რაიმე გართულებას. რა თქმა უნდა, არა, თვითონ დაავადება ჰიპოთიროზი, ეს არის საკმაოდ სერიოზული დაავადება და ძალიან ბევრი ჩივილი ახასიათებს ამ დაავადებას. მისი მკურნალობა კი, მიუხედავად იმისა, რომ ჰორმონით ხდება, რა თქმა უნდა, არ იწვევს წონის მომატებას. წონის მომატებას იწვევს თვითონ დაავადება. როცა პაციენტი სწორად მკურნალობს, ადეკვატური დოზით იღებს პრეპარატს, თიროქსინს, ანუ ჰორმონს ფარისებრი ჯირკვლის, რა თქმა უნდა, მკურნალობასთან ერთად წონის უმიზეზოდ მატებაც მცირდება და არანაირი წონის მატება არ აღინიშნება მკურნალობის ფონზე. წონის მატება ჰიპოთიროზის დროს გვაქვს. თუ პაციენტი არასწორად მკურნალობს, ან ანალიზებს არ იკეთებს და ზეპირად იღებს პრეპარატს და არ არის მოწესრიგებული ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, არ არის ნორმაში ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები, ეს თავისთავად გამოიწვევს წონის მომატებას. თუმცა ხაზგასმით კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არანაირად თვითონ თიროქსინის პრეპარატი წონის მომატებას არ იწვევს და არც სხვა უკუჩვენებებს და გართულებებს, თუ მისი მიღება ხდება ადეკვატური დოზით. ჭარბი დოზით მიღება და შედარებით მცირე რაოდენობით მიღება, რა თქმა უნდა, ჩივილებს გამოიწვევს. გამომდინარე იქიდან, რომ არასწორი დოზით დანიშნული პრეპარატის დროს ჰორმონებიც არ იქნება ნორმაში. გასაგებია. რამდენად ხშირია კვანძოვანი ჩიყვი და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა? კვანძოვანი ჩიყვიც ძალიან ხშირი პრობლემაა, ისევე როგორც ჰიპოთიროზი, თვითონ კვანძოვანი ჩიყვიც ძალიან ხშირად გვაქვს. კვანძოვანი ჩიყვის დიაგნოსტირება ხდება ულტრაგერითი გამოკვლევით ფარისებრი ჯირკვლის, ანუ ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ფარისებრი ჯირკვლის ეხოსკოპიას, ულტრაგერით გამოკვლევას, სადაც ვლინდება ხოლმე კვანძოვანი წარმონაქმნები. არის შემთხვევები, როცა კვანძი ხელითაც ისინჯება, ვიზუალურადაც შესამჩნევია, თუ კვანძი დიდი ზომის არის, ეს შეიძლება იწოვდეს გარკვეულ ჩივილებს, რაც შეიძლება იყოს დისკომფორტი ყლაპვის დროს, ბურთის შეგრძნება ყელის არეში, შეიძლება აღინიშნებოდეს ხმის ტემპრის ცვლილება, ხმის ტემპრის დაქვეითება, ასიმეტრია, კისრის ასიმეტრია ვიზუალურად ძალიან ხშირად ამჩნევს ან თვითონ პაციენტი, ან მისი ახლობელი. თუმცა არის შემთხვევები, როცა კვანძი საკმაოდ მცირე ზომის არის და მისი არც ვიზუალური შემჩნევა არ ხდება და თუ ეხოსკოპია, ულტრაბგერითი გამოკვლევა არ გაიგეთა პაციენტმა, ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ შემთხვევით აღმოაჩენენ, რადგან ჩიბილებს ყველა კვანძი თავისთავად არ იწვევს. კვანძოვანი ჩიყვის ფორმებიც მრავალფეროვანია. თვითონ კვანძოვანი ჩიყვი, როცა ფარისებრი ჯირკვალი, ფარისებრი ჯირკვალში არის კვანძი, შეიძლება იყოს ერთი კვანძი ან რამდენიმე კვანძი, კვანძოვანი ჩიყვი ან მრავალკვანძოვანი ჩიყვი, ფუნქციურადაც განსხვავდება. ამ დროს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, ანუ ჰორმონები, შეიძლება იყოს როგორც ნორმაში, მაგალითად ეხოსკოპიურად გვქონდეს კვანძოვანი ჩიყვი, მაგრამ ჰორმონალური ფონი ამ დროს იყოს მოწესრიგებული, ანუ TSH-FT4 იყოს ნორმის ფარგლებში. არის შემთხვევები, როცა კვანძოვანი ჩიყვის დროს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია დაქვეითებულია, ანუ ასევე გვაქვს პირველადი ჰიპოთიროზი, რა დროსაც ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები გამოიყოფა შედარებით შემცირებული დაქვეითებული რაოდენობით, როცა ვერ გამოყოფს ფარისებრი იოდის შემცველ ჰორმონებს. არის შემთხვევები, როცა კვანძოვანი ჩიყვი გვაქვს და პარალელურად გაძლიერებულია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, ანუ უფრო ჭარბად გამოყოფს იოდის შემცველ ჰორმონებს, ანუ თიროტოქსიკოზი, ამ დროს ხდება ჭარბად გამოყოფა იოდის შემცველი ჰორმონების. არის შემთხვევები, როცა კვანძოვანი ჩიყვის დროს მოცულობაშია გადიდებული ფარისებრი ჯირკვალი, ანუ დიფუზური ჩიყვი, დიფუზურ კვანძოვანი ჩიყვი. შესაბამისად, მკურნალობაც განსხვავებულია.
მარტო იყოს კოპიური გამოკვლევა, მხოლოდ რომ ულტრაბგერა გავიკეთოთ და ვნახოთ რომ გვაქვს კვანძოვანი ჩიყვი, ეს არ გვაძლევს სწორი მკურნალობის საშუალებას, იმიტომ რომ როგორც გითხარით, კვანძოვანი ჩიყვის მრავალი ფორმა არსებობს და სრული გამოკვლევა არის საჭირო. არც მარტო ანალიზით არ ხდება მკურნალობის დანიშნა და არც მარტო ეხოსკოპიით არ ინიშნება მკურნალობა. როცა ვიკვლევთ ფარისებრ ჯირკვალს, უნდა მოხდეს მისი როგორც ულტრაბგერითი გამოკვლევა, ასევე ჰორმონალური გამოკვლევა, ანუ ანალიზების გაკეთება და შესაბამისად ისმევა უკვე სწორი დიაგნოზი, ეს როგორი ჩიყვია, არის თუ არა კვანძოვანი, ხომ არ არის გადიდებული, ან ხომ არ გვაქვს ფუნქციური დარღვევა, ჰიპოთირეოზი, თიროტოქსიკოზი, ან შეიძლება იყოს ნორმალური ფუნქციაც კი. შეიძლება ჰიპოთირეოზის დროს ეხოსკოპიურად სულ არ გვქონდეს ცვლილება და შეიძლება კვანძოვანი ჩიყვის დროს ეხოსკოპიურად სულ არ გვქონდეს ცვლილება, ამიტომ ერთი მეორეს არანაცვლებს. საჭიროა სრული გამოკვლევა და მკურნალობაც ინიშნება შესაბამისად. გააჩნია როგორი ჩიყვია ფუნქციურად და ეხოსკოპიურად. როდის უნდა მივიტანოთ ეჭვი, რომ გამოსაკვლევი გვაქვს ფარისებრი ჯირკვალი? ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა მნიშვნელოვანია თუ ვთქვათ გენეტიკურად გვაქვს წინასწარ განწყობა მშობლებს, დედმამიშვილებს, ოჯახის წევრებს ქონდათ ან აქვთ ფარისებრი ჯირკვლის ნებისმიერი დაავადება. ამ შემთხვევაში პროფილაქტიკის მიზნით, რა თქმა უნდა, სასურველია, რომ პაციენტმა გამოიკვლიოს ფარისებრი ჯირკვალი. თუ ის ჩივილები, რაც ჩამოვთვალეთ, რომელიმე აღნიშნავს, ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, რეკომენდირებულია, რომ მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. ასევე თუ არის ემოციური ფონის ცვლილება, ნევროზი, შფოთვა, ესეთი შემთხვევები, ამ შემთხვევაშიც საჭიროა და რეკომენდებულია გამოკვლევა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის. არითმიების დროს ძალიან ხშირად არის, რომ პაციენტი მიდის კარდიოლოგთან არითმიის გამო და ასევე ერჩევა ხოლმე, რომ გამოიკვლიოს ფარისებრი ჯირკვალი, იმიტომ რომ არითმიის მიზეზიც ძალიან ხშირად არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა. თუ წონის პრობლემა აქვს პაციენტს, მაგალითად აკეთებს კვების რეჟიმს, იცავს მოწესრიგებულად კვებას, სწორ კვებაზეა, დიეტას იცავს, მაგრამ რატომღაც არ აქვს ეფექტური წონაში კლება, აქაც ერთ-ერთი ბრალდებული შეიძლება იყოს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება და ამ შემთხვევაშიც რეკომენდებული არის, თუ ვერ იკლებს პაციენტის სწორი კვების მიუხედავად წონას, ან უმიზეზოდ აქვს წონის მატება, ჩვეულებრივად იკვებება, მაგრამ რატომღაც ჭარბად იმატებს წონაში, ამ შემთხვევაშიც რეკომენდებულია, რომ მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. ასევე ქალბატონებში თუ გვაქვს სარძევე ჯირკვლის პრობლემები, მასტოპათიები, ან გვაქვს საკვერცხლის პრობლემები, მაგალითად საკვერცხლის პოლიკისტური სინდრომი, მენსტრუალური ციკლის დარღვევები, საყურადღებოა სპონტანური აბორტების შემთხვევა ან უნაყოფობა, ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა აუცილებელი არის ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. თუ ასეთი ისტორია გვაქვს, უნდა გამოიკვლიოს პაციენტმა, იმიტომ რომ სარძევე ჯირკვალი, საკვერცხლები და ფარისებრი ჯირკვალი, რა თქმა უნდა, თავისთავად ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ბავშთა ასაკში მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ბავშთა ასაკში, როცა გვაქვს ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა, ეს ხშირად შესამჩნევი ხდება ხოლმე სიმაღლეში ზრდის პროცესის შეფერხებით. თუ მოზარდი ამჩნევს, გოგონა ბიჭი სულ ერთია, ამჩნევს, რომ თანაკლასელებთან შედარებით ჩამორჩება სიმაღლეში, მკვეთრი ჩამორჩენაა, კვება ნორმალური აქვს, მშობლების სიმაღლე ნორმალურია, არ აქვს გენეტიკური წინასწარ განწყობა ზრდის ტანდაბლობის და რატომღაც მაინც ამჩნევთ, რომ შედარებით ჩამორჩება სიმაღლეში, ბავშთა ასაკში ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მიმართოს ბავშთა ენდოკრინოლოგს, გამოიკვლიოს ფარისებრი ჯირკვალი და შესაბამისად იმკურნალოს. თუმცა ეს მიმართვიანობაც უნდა იყოს დროული, მოზარდობის პერიოდშივე, სანამ ზრდის საშუალება აქვს მოზარდს, სანამ დაიხურება ზრდის ზონები და ექიმსაც ექნება საშუალება, რომ ადეკვატური დროული იმკურნალობით მოაგვაროს და ზრდის პროცესი არ შეფერხდეს. ძალიან დიდი მადლობა, თამარ, ჩემს მენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით ენდოკრინულ დარღვევებზე, კერძოდ ფარისებრი ჯირკვალსა და მის დაავადებებზე. ჩვენი სტუმარი იყო ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოუხდი, რომ თავისი დატვირთული გრაფიკიდან გამონახად, რომ ჩვენი მსმენელისთვის ძალიან საინტერესო გამოცდილება გაეზიარებინა. თქვენ კი დაგემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.